ესე იგი დაგიბრუნდით, პასუხობთ თქვენს უცნაურ კითხვებს. დღეს არის ესე იგი საინტერესო ეპიზოდი. ნამდვილად ერთი ეს მქონდა. მაგრამ ეს არ ვიცი როგორ უნდა გავიკეთო. ანუ ეს ესე რო არის, ანუ ეს ესე on. ეს არის რიგით ესე იგი მეოთხე ეპიზოდი და ესე იგი შევაგროვა რაღაც კითხვები, საინტერესო კითხვები, როგორც ყოველთვის აბა ხა უცნაური კითხვები და რამოსაც ესე იგი დღეს გავცემთ პასუხს და რავი, თუ გინდათ ნახოთ უფრო მეტი Q&A-ს ვიდეოები, არ ხსნა გლეჯეთ ლაიქს და ჯანმრთელად იქნებით მთელი ცხოვრება. გამოიწეთ ახი თუ გინდათ რომ მოგეცეთ ანტიკორონა ზალა. და ნახოთ რა კითხვები დამისვით. პირველი კითხვა დამისვა დეივიდ ბლიაძემ, რატომ გადაარჩინე მიაო? ალბათ ეს Resident Evil 7-დან არის. ესე იგი იქვე ვთქვი, რატომაც გადაარჩინე მია. ყველანაირი მიზეზი რისთვისაც მივედით იმ ადგილას და მთლიანი Resident Evil 7 იყო. იყო მია, რომ გადაგვაჩინა მია და აუშეთ. გადაარჩინე კიდეც და რავი, ალბათ ბევრი აირჩევდა მიას და არაზოის და რახან საყვარელია უფრო ზოი, მიას მაგით არ გადაარჩენდი. Resident Evil 3 გადავიღე, არ ხსენდებს და შეგიძლია ნახო. კორონავირუსი გჭირს. არა, ხო არ იმყოფებოდი ბოლო ორი კვირის მანძილზე რისკ ჯგუფის ქვეყნებში. მინდოდა იაპონიაში დასვლა, მაგრამ შემდეგ კითხა დასვლა საბა ნავერიანმა, მაიკროს გააგრძელებო. ჯერ არ მაგეგმები არანაირი მაიკროცზე რამე მოდპაკი თუ გადავიყვან სერვერზე რამე ვითამაშო, ამიტომ რავი, თუ გაქვთ იდეები დაწერეთ კომენტარებში და ვნახოთ რა იქნება. შემდეგ არის ტონ პლეისგან, რას გააკეთებდი თუ არქი დაგისკამეს? დაგისკამეს რა, ანუ სტიმის სტემში CS:GO skin-ში გასვლიდი არხს თუ რა ვერ ვიცი. მეც ყველაზე მეტად რომელი ვიდეო მოგეწონა? ყველას გავაკეთე. რატომ აი სამაი horror თამაშები? Ну, მოსწონს ხალხს horror თამაშები თუ როგორ მაწამებენ და როგორ უყურებენ ამ წამებას და ეხა კორონავირუსი. მეც მომწონს რომ მეშინი ამ თამაშების რაღაც ადრენალინის მაძლოს და გასართობის არის რაღაც ხრივ. და ხო, რატომაც არა. ყველაზე მეტად რომელ თამაში გეზიზღება? ალბათ ეს. Nether updates გადაიღებ. ესეც მაიკროც იდეა. არ ვიცი, შეიძლება გადავიღო ისე, ანუ საინტერესო აპდეიტი არის ხათაშორის ნეზერის. და რავი, თუ გამოვიდა ზუსტად ზუსტად არ ვიცი თუ გამოვიდა, მაგრამ თუ გამოვიდა, რავი, ნახოთ რა იქნება, შეიძლება გადავიღო. ის დაიწყე ვიდეოების გადაღება. შეგიძლია შეხვდეთ ესე იგი about-ში და იქვე წერია ესე იგი რიცხვი ოდი შეიქმნა არხი. და ოდის დაიწყე შემდეგ ვიდეო. შეგიძლია ნახო old-ში გადავხვა. ოდის დაიწყე Roblox-ის თამაში. ესე იგი ჩემი პირველი Roblox-ის ვიდეო თუ არ ვწდები იყო speedrun-ის, ხო, მახსოვს, გამახსენდა ეხა. ჩემი Roblox-ის პირველი ვიდეო ესე დავაწერე, ვიდეოს სახელი რა ხალხს ენახა, თუ რომელი იყო პირველი თამაში, რაც ვითამაშე Roblox-ში. თუ დეფმა ფრენა დაიწყო, საქართველოს გიყო არს. ჯოჯოს ყურებას მორჩი? კი, დიდი ხანია დავასრულე. მაგრამ სამწუხაროდ ესე იგი გავშერდი ბოლო ჯოჯოზე, იმიტომ რომ არც იმდან დამაინტერესა, ანუ ჯირნოს ვერსია, ბოლო ვერსია, ანუ. დიდი ალბათობით გავაგზავნებ ცოტა ხანში მაგის ყურებას და შემდეგ გითხარი თუ მორჩი რომელია შენი საყვარელი ჯოჯო. ალბათ მესამე ჯოჯო ჯოტარო. რომელია შენი საყვარელი სტენდი? ჯოტარო სტენდი არის ჩემი საყვარელი, იმიტომ რომ რავი, დროის გაჩერება შეუძლია და რავი, რასაც ნახავს ყველაფერს უტყაპუნებს და გაიგდებს ხოლმე და ძალიან არის გადმოცემული ერთ სიტყვით. რომელი ანიმეს ყურებას აპირებ ან უყურებ ჯოჯოს გარდა? Ну, მაქვს ანიმე ლისტი ესე რომ ვთქვათ გაკეთებული, ბევრი ანიმეა, რომელიც უნდა ნახო. ესენია Fate Zero, Samurai Cha, რაღაც Champloo თუ რაღაც ჩანდაბა. ასევე არის Cowboy Bebop, Toradora-ც რაღაც ხრი დამაინტერესა, Vinland Saga-ც ძალიან საინტერესოა, Steins Gate-ი და Death Parade-ი, რომელიც უნდა ნახო ეს ანიმეები და ხო, ესე იგი წინ მაქვს გახსნელი ხა ანიმესია და არ გეგმოთ რომ ზები რა დუსეს ამ ანიმეები მოგწონს და თუ მოგწონს რომელ ანიმეს უყურებ? კი, რა თქმა უნდა მოწონს ანიმეები და ახლა დავიწყე ესე იგი ნორაგამის ყურება, ამიტომ ხო და yes. რაღაც შემიძლია. მეორე სუნთქა აღარ შემიძლია, მირჩენია მოკვდე. ეს ხშირად რატო იკარგები ხოლმე? ვიდეოების დამონტაჟება არ არის ასეთი მარტივი, როგორც გონიათ, არ ვიცი ალბათ უმეტეს თქვენგანს. ძალიან დიდი რომი აქვს ესე იგი ამ ვიდეოების დამონტაჟებას, ასევე ენერგიაც და რავი, ძალიან რთულია ესე რომ ვთქვათ, ყოველდღე ვიდეო დადოთ. მონტაჟი სადღაც ჭირდება ერთი მინიმუმ 1 საათ ან 2 საათი, სადღაც ესე ან 3 საათიც. გაჩნია როგორი ვიდეო იქნება. ჩემი პირველი ვიდეო რა იყო? ჩემი პირველი ვიდეო იყო ესე იგი Minecraft-ის tutorial თუ არ ვსები თუ როგორ დავაინსტალოთ 4G და მე ესე იგი ჩავაგდოთ მოდი თუ რაღაც ჯანდაბა და ხო შეგიძლიათ გადახვიდეთ old-ის ვიდეოებში და ნახოთ. მოგწონს ბილი ელიში? ბილი ახსენეო და თვითონ ბილიმ დაწერა, ანუ ეს თვითონ ეგ არის რეალური აკაუნტია. გინდა რომ მქონდეს კორონავირუსი?
Nie będzie obie i sogały get one. Როგორც ყოველთვის ეგ სამი კითხვა იყო ერთად და ამ კითხვას გავიცი პასუხი სადღაც 900 მილიარდჯერ. მიზანი გაქვს. რავი, ჩემი მიზანი YouTube-ზე არის რომ ავიდე 100.000 გამოწერზე. ამიტომ ვისაც არ ხიარ გაქვს გამოწერზე შეკრეთ გამ. YouTube-ერ რომ არისო, რას გააკეთებდი? არ ვიცი, ალბათ ჯერ არ მაქვს არანაირი გეგმები. რა გინდა ყველაზე მეტად? არ ხიარ გამოიწერე ალბათ კორონავირუსმა რო გადაიაროს და რავი დაწნარც ყველაფერი და რავი აღარ მომიწიოს ამის გაკეთება თავზე და ამის გაკეთება თავზე. ის ნორმალური კითხვა, რამდენი წლის არ ხარ? ეხლა შემიძლია გავცე 16-ის. მე მგონი საკმარისია დღევანდელ დღეს კითხვები, მეტი ვერც ვიპოვე ნორმალური კითხვა, ამიტომ ხო თუ გაქვთ რაიმე უკეთესი კითხვა და თვალში მოხვდა ეს რეზინა, იმიტომ რომ ძალიან მაგარი ვარ. თუ გაქვთ რაიმე უკეთესი კითხვა, დაწერეთ კომენტარებში ამ ვიდეოს ქვევით. Da, ho, wisi sarchi, jak gamoncerali, ale co by gamoncerali, tu na ujdę, tasi, tasi, gamoncerali, za imię dimak, amcels, da, da, obarc, chept koronas. Jet likes, tu na to na to promet i Q&A z video biarse, da, zogad video biarse, mi to ro. Elgan sach, nie mogę chwalić, da, szegli, a tu, uro, da, że do video biada i ro. Kładni, o game sam skisuje, psalma, te web, schore, bashi, jump, telobas, oper, kark, satk, maunda, ta, wisi, tawad, mc, sebsta, palas, psalma, te web. Kładni, o game sam skisuje, psalma, te web, sta, pa, bye.